გამარ ჯობა, ჰიტავარ და მე 160 IQ მაქვს. ვაგძელებს ტესტების კეთებას და დღეს ვფიქრობ რომ გავაკეთო საბავშვო ტესტები. საბავშვო კატეგორიაც ვიპოვე ვიქტორინის აპლიკაციაში და ვნახოთ აბა როგორია საბავშვო ტესტები. ამ კადაც რომ საუბარი შეეძლოს, რას გეთყოდა? გეთყოდათ? შია, დავიღალე, გასეირნება მინდა. მოდი ვითამაშოთ. რას გეთყოდა ეს კატა? შია? დავიღალე, გასეირნება მინდა, მოდი ვითამაშოთ. მე მგონი ყველაფერს გეთყოდა. იცა? შია. დავიღალე, გასეირნება მინდა და ვითამაშოთ. ალბათ შია. გამოვიცანთ. როგორ უნდა მოვექცეთ კატას ამ დროს? რატროს რომ მოდის? აწვალოთ, ვაჭამოთ, ვერიდოთ, ოეფეროთ. კატა რომელიც მოდის, უნდა ვაჭამოთ. თუ კატების გვეშინია, უნდა ვერიდოთ და თუ კატები გვიყვარს, უნდა ოეფეროთ. და თუ კატები ძალიან გვიყვარს, უნდა ვაწვალოთ. ამ შემთხვევაში არ ვიცი როგორ უნდა მოვიქცეთ და რომელი იქნება სწორი პასუხი. ალბათ, უნდა ვერიდოთ. უნდა ვოფერეოდით, შეიძლება. აღასრულოთ პასუხი. რა ხასიათია ეს ძაღლი? ძაღლი რომელიც წევს ჭამის, ცნობის მოყვარე ხასიათია, მორჩელ ხასიათია და თამაშის ხასიათია. ალბათ თამაშის ხასიათია. ძამწოლილია და ფეხებით გვეთამაშება. მორჩელ ხასიათზე ყოფილა. ვაჩი. რა ხასიათია კატა? გაბრაზებული, თამაშის ხასიათზე, წყნარი, შია ხასიათზე. თამაშის ხასიათზე არ არის. კნავის ალბათ. გაბრაზებული, წყნარიც არ არის. მშიერია, მაგრამ შეიძლება მშიერი როა მაგიტურად გაბრაზებული. ანუ აწოლია და დეც. გაბრაზებულია, იმიტომ რომ მშიერია და მშიერია როა მაგიტურად გაბრაზებული. რომელი შეიძლება იყოს სწორი? გაბრაზებული. აი, გამოვიცანთ. ალბათ მშიერი არ იყო და სხვა რამის გამო იყო გაბრაზებული. რა სურს ამ კატას? საჭამდოიცო და რა სურს? ჭამა, თამაში, დამალვა, მშვიდად ყოფნა. აი მე რომ კატა ვიყო, მშვიდად ყოფნა მე ნდომებოდა. დამალვა არ ვიცი რატო არსოს. წეს უბრალოდ. და თვალები აქვს ესე რაღაცნაირად. ჭამა სურს? მშვიდად ყოფნა რავი ალბათ. მშვიდად ყოფნა ყველას უნდა. აი ეს საბავშვო ტესტი ძალიან სახალისოა. რა ხასიათია ეს ძაღლი? მოწყენილი, თამაშის, გაბრაზებული, ცნობის მოყვარე. რაღაცნაირი, მოიცა, ყური არ მაქვს ხა, დიდზე როა წიო, მაგრამ მოწყენილია. მაგრამ თან გაკვირებული იხედება. ან გაკვირებული თუ არის, ცნობის მოყვარე. 4 სწორი პასუხი გვაქვს და 2 არასწორი. რა სურს ძაღლს? ჭამა, დამალვა, თამაში, მარტო ყოფნა. დამალვა არ სურს. მარტო ყოფნა ძაღლებს სურთ? გაშნია. აჯიშია, მაგრამ ზოგი ჯიში ისეთია, მარტო ყოფნა უყვარს, ზოგს თამაში უყვარს. ძაღლებში კარგად გვერდები და არ ვიცი, რომელს რომელი უყვარს, მაგრამ ამ ძაღლს ალბათ ჭამას უყვარს. თითქოს ეულდება როცი გადავაგდე ფრამის. თამაში ისტომია. ვერ გავოიცა. კატა ცდილობს რომ გვითხრას, შემეშინდა თამაში მინდა, გაბრაზებული ვარ, შია. აბღვერილია, აბღვერილი კატა. ანუ კატა ამყოლია არასოდეს. ეს აბღვერვის მომენტი რაღაცას უნდა გვეუბნებოდეს. ალბათ ვისაც გადაყავთ, ყველა მიხვდებით ამ ემოციას ხარ რა უნდა, მაგრამ ჩემთვის ძალიან რთულია. შიმშილის დროს ესეთ ფორმას არ მიიღებს. გაბრაზებულზე მიიღებს ესეთ ფორმას და შეშინებულზე. თამაშის მომდომებაზე სადა. ანუ გაბრაზებული ყოფილა. კი არა, შეშინებული ყოფილა. რისი თქმას სურს ამ ლეიბს? რა ვიცი, რისი თქმას სურს? შია, მეშინია, მარტოსული ვარ, თამაში მინდა. მარტოსული ა თამაში უნდა ალბათ. ლეკვებს უნდა თამაში უნდათ, მაგრამ შიათ კიდევაც და ეშინიათ კიდევაც. მარტოსულები არ არიან ლეკვები, თუ რაღაცა გამოკეტილი არ არის ადმე. თამაში უნდა ალბათ. შეშნებული ყოფილა. როგორი რეაქცია უნდა გქონდეს ასეთ ხასიათის ძაღლზე? მოეფერო, მიუახლოვდე, მოერიდო, თვალებში შეხედო. ძაღლი რომელიც საც იჭერენ თოკით. როგორი რეაქცია უნდა გქონდეს? უნდა მოერიდო. მაგრამ შეიძლება მიუახლოვდე, მოეფერო და დაამშვიდო. და ნუ ბ და ა გამოდის ორი. თვალებში რომ შეხედო და ისე დაამშვიდო, ეგეც შეიძლება. თვალებში უნდა შეხედო.
კავრაზე მძაფრ თვალებში შეხედა. ალბათ ეგ აქვს სწორი. ან მოერიდო თორე. როცნამდე კიდევი. ბავშვი რომ ყოფილიყავ, გამოვიცნობდი ალბათ. ერთი 10 წლისი რომ დაგამეკითებინა ეს ტესტი და აუცილებლად კარგი შედეგი მექნებოდა. 10-დან გამოვიცანი 4. როგორც აღმოჩნდა საბავშვო ტესტებში ძალიან სუსტი ვარ, ამიტომ რაც საბავშვო ნაწარმოებები უნდა წავიკითხო და ბავშვის ცნობიერება უნდა გავავარჯიშო. თუ აქამდე უყურეთ ამ ვიდეოს, კომენტარებში დაწერეთ თქვენ 10-დან რამდენი გამოიცანით. ალბათ, რაც უფრო ბავშვი ხარ, უფრო მეტი სწორებას გიგექნებოდა. ან რაც უფრო შენარჩუნებული გაქვს ბავშვის ბუნება. ან არ ვიცი, რამე კავშირშია თუ არა ეს ყველაფერი ერთმანეთთან, მაგრამ კომენტარებში თუ დაწერთ რამდენი გამოიცანით, კარგი იქნება. აპლიკაციის ლინკს დავტოვებ ვიდეოს აღწერაში.